გამარჯობა, მე გახლავართ მარი გამხეიძე, საერთაშორისო არასამთავრობო ორგანიზაცია გადავარჩინოთ ბავშვების ადვოკატირების ექსპერტი. პირველ რიგში მინდა მოგილოცოთ 1 ივნისი, ბავშვთა უფლებების საერთაშორისო დღე და ამ დღესთან დაკავშირებით ორიოდე სიტყვით მინდა გესაუბროთ ბავშვთა უფლებების შესახებ. Რა არის ბავშვის უფლებები და საერთოდ მოდით დავიწყოთ იმისი განმარტებით, თუ რა არის ბავშვი. ბავშვი ეს არის ნებისმიერი ადამიანი 18 წლის ასაკამდე და მას საქართველოს შიდა კანონმდებლობით, ეროვნული კანონმდებლობით და ჩვენს მიერ აღებული საერთაშორისო ვალდებულებებით აქვს დაახლოებით ისეთივე უფლებები, ის არის ისეთივე უფლებების მატარებელი, როგორიც არის ნებისმიერი სხვა ზრდასრული პირი. Ბავშვთა უფლებები განსაკუთრებით კარგად არის მიმოხილული ბავშვთა უფლებების საერთაშორისო კონვენციაში, რომლის წევრიც, რომლის ხელმომწერი მხარეც საქართველოც გახლავთ. აქ ჩამოთვლილია, ვთქვათ, არაერთი უფლება, რომლის დაცვის ვალდებულებაც გააჩნია ნებისმიერ პირს, იქნება ეს მშობელი, მეზობელი, გამვლელი, ნებისმიერი ზრდასრული, სხვა ბავშვი, თუ რა თქმა უნდა პირველ ყოვლისა სახელმწიფო. Და აგრეთვე ჩამოთვლილია, ვთქვათ, ის სტანდარტები, რომელიც უნდა იყოს დაცული ბავშვებთან მიმართებაში. ბავშვის უფლებათა კონვენციის თანახმად, ყველა ის უფლება, რომლის დაცვაც აუცილებლად გვევალება ნებისმიერ ადამიანს და პირველ რიგში სახელმწიფოს ბავშვებთან მიმართებაში, ძირითადად 4 ნაწილად იყოფა. ესენია ბავშვის სიცოცხლის უფლება, რაშიც იგულისხმება ის, რომ ბავშვს უნდა ჰქონდეს ისეთი საარსებო გარემო, ისეთი ხელმისაწვდომობა ყველა აუცილებელ პირობაზე, რომელიც უზრუნველყოფს მისი სიცოცხლის დაცვას, რომელიც უზრუნველყოფს იმას, რომ ბავშვი, ვთქვათ, არ არის მისთვის საზიანო გარემოში, ბავშვს ხელი მიუწვდება სათანადო საკვებზე, ბავშვს ხელი მიუწვდება სათანადო თავშესაფარზე და მეორე ტიპის მიმართულება, ვთქვათ, რომელზეც უნდა მიუწვდებოდეს აუცილებლად ბავშვს ხელი. ეს გახლავთ ბავშვის უფლება დაცვაზე. საკმაოდ გავრცელებულია ბავშვის მიმართ ძალადობის შემთხვევები და სამწუხაროდ ეს ძალადობა ძალიან ხშირ შემთხვევაში ხდება ისეთი სანდო პირების მიერაც კი ბავშვისთვის, როგორებიც არიან, თქვათ, მისი ოჯახის წევრები. მესამე მიმართულება ბავშვის უფლებებისა, ეს გახლავთ ბავშვის უფლება იყოს მოსმენილი, რაც ნიშნავს იმას, რომ ნებისმიერი გადაწყვეტილება, რომელიც მიიღება ბავშვთან დაკავშირებით, აუცილებლად უნდა იყოს მიღებული მისი მონაწილეობით. მონაწილეობაში იგულისხმება ორი ძირითადი კრიტერიუმი და ორი ძირითადი ელემენტი. იმისათვის, რომ ბავშვთან დაკავშირებული გადაწყვეტილება მივიღოთ მისი მონაწილეობით, აუცილებელია, რომ პირველ რიგში მას გავაცნოთ ყველა ის საჭირო ინფორმაცია, რომელიც დასჭირდება ბავშვს აიმისოთ, რომ ისიც მანაც სრულფასოვნად მიიღოს მონაწილეობა გადაწყვეტილების მიღებაში, ეს ერთი, და მეორე, აუცილებლად უნდა მოვუსმინოთ ბავშვს იმ შემთხვევაში, როდესაც მე ვიღებთ მასთან დაკავშირებულ გადაწყვეტილებას. ნებისმიერი ტიპის გადაწყვეტილება იქნება ეს ოჯახში მიღებული გადაწყვეტილება, იქნება ეს სკოლაში მიღებული გადაწყვეტილება, სასამართლოში მიღებული გადაწყვეტილება, ნებისმიერი ადმინისტრაციული ორგანოს, ანუ სახელმწიფო ორგანოს მიერ მიღებული გადაწყვეტილება, რომელიც უკავშირდება ბავშვს და შეიძლება არსებითი ზეგავლენა მოახდინოს ერთი ბავშვის ან ბავშვთა ჯგუფის გარკვეულ უფლებებზე, გარკვეულ ცხოვრებისეულ გადაწყვეტილებებზე და ასე შემდეგ, აუცილებლად უნდა იყოს მიღებული ბავშვის ჩართულობით. მეოთხე ჯგუფი უკავშირდება ბავშვის საუკეთესო ინტერესების დაცვას. რა იგულისხმება ბავშვის საუკეთესო ინტერესების დაცვაში? საკმაოდ გავრცელებული გახდა ეს გამოთქმა ბოლო პერიოდში, განსაკუთრებით, როდესაც საქმე ეხება, ვთქვათ, სახელმწიფო ორგანოების წარმომადგენლებს, სასამართლოს წარმომადგენლებს, იურისტებს, ბავშვთა ფსიქოლოგებს, ასე შემდეგ. თუმცა, ხშირ შემთხვევაში ბოლომდე ყველას არ გვესმის ხოლმე, რა იგულისხმება ბავშვის საუკეთესო ინტერესებში. ამაში იგულისხმება ის, რომ ბავშვის ინდივიდუალური თავისებურებები, მისი ინდივიდუალური საჭიროებები უნდა იყოს გათვალისწინებული, ის, რაც კარგია და იდეალურია, ვთქვათ, ერთი ბავშვისათვის, სხვა ბავშვისათვის შეიძლება პირიქით ნაკლებ სასურველიც კი აღმოჩნდეს და ყოველ ცალკეულ შემთხვევაში ნებისმიერი ისევ და ისევ გადაწყვეტილება, რომელსაც ჩვენ ვიღებთ ბავშვთან მიმართებაში, აუცილებლად უნდა მოხდეს კონკრეტული ბავშვის ინდივიდუალური საჭიროებების, განვითარების თავისებურებების გათვალისწინებით. როგორ შეგვიძლია ჩვენ დავიცვათ ყოველდღიურ ცხოვრებაში ბავშვის უფლებები? ყოველდღიურ ცხოვრებაში ჩვენ უნდა დავიცვათ ბავშვის უფლებები შემდეგი გზებით. პირველ რიგში ეს არის მოუსმინოთ ბავშვს, ბავშვისათვის მაქსიმალურად გასაგებ ენაზე ავუხსნათ ხოლმე ის, რაც ხდება მის გარშემო.
მაქსიმალურად თავი შევიკავოთ დისციპლინირების ისეთი მეთოდებისაგან, რომელიც არათუ კონტრაპროდუქტიული შეიძლება აღმოჩნდეს, არამედ შეიძლება საზიანოც კი აღმოჩნდეს ბავშვისათვის. დასჯის ასეთ მეთოდებს და აღზრდის და დისციპლინირების ასეთ მეთოდებში ვგულისხმობ მაგალითად ისეთ მიდგომებს, რომელიც რამდენიმე თაობის წინ სრულიად მისაღებად მიიჩნეოდა. ეს შეიძლება იყოს კუთხეში დაყენება, ეს შეიძლება იყოს ყვირილი, ეს შეიძლება იყოს სხვადასხვა ტიპის სხეულებრივი დასჯა და ნაცვლად ამისა მივიღოთ მეტი ინფორმაცია ბავშვის აღზრდის არაძალადობრივი მეთოდების შესახებ, რომელიც არამხოლოდ ხელს უწყობს ბავშვის განვითარებას, არამედ გრძელვადიან პერსპექტივაში შესაძლებლობას გვაძლევს, რომ გაცილებით უფრო მალე მივაღწიოთ იმ მიზანს, რომელიც ჩვენ გვაქვს ბავშვის აღზრდასთან დაკავშირებით, რაც არის ის იდეალურ შემთხვევაში, რომ ბავშვი გაიზარდოს ბედნიერი, ბავშვი გაიზარდოს წარმატებული და ბავშვი გაიზარდოს აბსოლუტურად ლაღი და ბედნიერი.